Τάντα στούρεμπα, κοίτα βερθεί, τζαλία μισνόδωνη, πολιτικό ριξάουνιλι, μεούρε, εσάρι, διάλογη γκάκτζελεμπα, τσουέντρι, τζαλία μισνόδωνη, ρομ, ευρωκαύσιπταν, μουδμίου ότι έχω σε τι κομμουνικάτσια, σε τι intensive contact, ρόδε σα, τσουέν αούτσι λεβλό του να μιου αχτσιό, χόβελ αχάλ, ασε του ίζιζε του, σακάρτο δο σταύρο, πιστάρμο, αδγελεβι σπίζιζε. Ευρωπαში, Brussels, Stabinaši, Ahal Progress. Komisijos prezidenti ჩამოგზანდება და მხარს უჭერს საქართველოს ევროპულ არჩევანს, ასოცირების ხელმოწერას და გარდა მაგისა, მეორე მთავარი მიზანი მისი ვიზიტის არის საინვესტიციო კონფერენციის გახსნა, რომელიც ხვალ გაიხსნება. მისი აქ ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმისთვის, რომ წარმატებული ყოფილიყო ეს კონფერენცია და კარგი წარმომადგენლობა ყოფილიყო და კარგი დასწრება. ეს ასევე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასოცირებასთან ერთად ხელს ვაწერთ თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულებას და იმისთვის, რომ გაიცნონ უცხოელმა პარტნიორებმა საქართველოში საინვესტიციო კლიმატი როგორია და როგორ საშუალებები და შესაძლებლობები არსებობს, ამისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა.